Слава Украине! Героям слава! ლიეტუვას დამოუკიდებლობის აღდგენის დღე მოძრაობა სირცხვილიამ საელჩოსთან მიულოცა. აქტივისტები ამბობენ, რომ ლიეტუვა საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი და მეგობარი ქვეყანაა. ისინი იმედოვნებენ, რომ საქართველო და უკრაინა მალე ისე გაძლიერდება, როგორც ლიეტუვა. უკრაინასთან ერთად ეს ქვეყანა არის ჩვენი ალბათ ყველაზე ახლო ოჯახის წევრი. ამინდის და შექმნილი ზოგადად სიტუაციის მიუხედავად ბუნებრივია, გვინდოდა რომ აქ ყოფილიყავით. საბედნიეროდ საელჩოს წარმომადგენელი შეხვდა და გავთვალეთ აზრები. ჩვენ კარგად ვიცით, როგორ იბრძოლა თავის დროზე ლიეტუვამ თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის და როგორ ძლიერები არიან ისინი. ზუსტად ასევე გაძლიერდება უკრაინას და ასევე გაძლიერდება საქართველოს. თვითონ არ გვიყვარს, მე მგონი, ჩვენი თავი და ჩვენი ქვეყანა ისე, როგორც ამ ერს ვუყვარვართ და ამას გამუდმებით გვიმტკიცებენ ხოლმე ყოველ ნაბიჯზე და რაღაცნაირ ვალდებულებად ვიგრძენით თავი, რომ დღევანდელი დღე მოგველოცა ამ ადამიანებისთვის და გვეთქვა, რომ ჩვენც ძალიან გვიყვარს და ვაფასებთ მათ.